გამარჯობა, მეგობრებო, როგორ ახართ? რა შვრებით? ძალიან მაგარი ფილტრი ვიპოვე, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს. ესეთი საყვარლუკები როგორ არ შეიძლება გიყვარდეს? ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დალაიქე, რა თქმა უნდა, გამომიწერე რომ არ დამკარგო და მოდით ერთად დავიწყოთ, ძალიან მაინტერესებს თუ რა იქნება. აი აქედან ვინ შეიძლება არ ავარჩიოთ. აბა, ყველა ძალიან მომწონს, ნუ პირველი არ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ. ესეც მომწონს, ესეც მომწონს, ესეც მომწონს და ესეც მომწონს, მაგრამ მინდა ყველაზე ფუმფულიკო ავარჩიო. მოდი იყოს აი ეს. არ ვიცი, ძალიან მომეწონა. და ეხლა შევურჩიოთ რამე კალათა, სადაც დააწვება და გემრიელად ჩაიძინება. იქნება ჩემი აზრით აი ეს. უხდება ფერებში რაღაცნაირად, რა სიტყვი. ეხლა ყელსაბამი გავუკეთოთ და აბა ვნახოთ დაგვემთხვევა გემოვნება თუ არა, დააწერე კომენტარებში რომელი უფრო მოუხდება პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე თუ მეხუთე. დაგელოდები 1 2 3 4 5. იმედია დაწერე კომენტარებში, მე კი შევურჩევ აი ამ ფერაც, მეხუთეს. ეხლა გვინდა რამე სათამაშო, რაღაცით ხო უნდა ითამაშოს და გაერთოს, ხო? აბა ვნახოთ, ისევ იყოს აი ეს ფერადი, რატომაც არა. ეხლა იყოს საკვებური, მე მგონი ესე ქვია. ესე ქვია? თუ სხვანაირად ქვია, დამიწერე კომენტარებში, არ ვიცი. ჩემი აზრით ესე უნდა ერქვას. აი იყოს, ნუ დაუშვათ, აი ეს. რატომღაც მელამაზება ძალიან და ეხლა უნდა აზვრეს სადღაც კომფორტულად. რა, რომელი? აი ეს უხდება ფერებში, აი ესე მგონია მე, ძალიან მომეწონა, ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამომიწერე რომ არ დამკარგო და 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი დროებით.